უფუნქციო დარჩენილი სასმელი წყლის ონკანები. საუბარია მრავალსართულიანი კორპუსების ეზოებში განთავსებულ ჩადრევნებზე. ქალაქის მასშტაბით ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა დღეს ვერც ერთი ისეთი ონკანი ვერ იპოვა, საიდანაც წყალი მოედინება. დაბალი სამოქალაქო პასუხისგებლობა თუ მერიის უყურადღებობა. ნახოთ სიუჟეტი. მრავალსართულიანი კორპუსების ეზოებში განთავსებული ონკანები მონტაჟიდან რამდენიმე დღეში უფუნქციოდაა დარჩენილი. ადგილობრივებს არ ახსოვთ ბოლოს როდის მოდიოდა ონკანიდან წყალი. ეს არის მხოლოდ ბუტაფორია, ჯერ არ მოქმედებულა საერთოდ. და არ გვიხმარია, არ მოგვიხმარია. აი ალბათ ყველად გაღებული სახსრები სახელად. დაინტერესებული არ არიან, მოკეთრო ბოლომდე მიიყვანონ დაწყებული საქმე. ზოგჯერ არის ხოლმე რომ ჭირდება წყალი ეზოში. და არ არის და ახლა წყალი ისეთი რაღაცაა რომ თუ ყოველთვის გჭირდება ზაფხულშიც და ზამთარშიც. შადრევნების დაზიანება ადგილობრივთა თქმით სხვადასხვა ფაქტორს უკავშირდება, მათ შორისაა ონკანის უხარისხობა. სასმელი წყლის მილს ხშირად ბავშვები ცაფუჭებენ. ბავშვები ატეხვენ და იმას 7 კრანი გამოცვალეს და 7 ნიო გატეხეს. ხარისხიანი რა გვაქვს საერთოდ? თურქეთის და ყველა ხლამი შემოდანილი. და ადობენ ათმაქს. ბავშვები თამაშობდნენ. ხანხსნიდენ, ხანაყენებდნენ. ხო და არ ვიცი, მე გააუქმეს მგონი არა. სულ ასე გაჯერებულ დღეში ვარ რა. არასოდეს ეზოში წყალი ფაქტიურად არა. დაზიანებული ონკანების ახლით ჩანაცვლება ჯერ არც ად დაწყებულა. ადგილობრივები ბათუმის მერის უყურადღებობაზე საუბრობენ და კონტროლის გამკაცრებას ითხოვენ. ადრე ფანტარის შადრევნები იყო საშუალება ყველა დღეს დღეობით ფული თუ არ გაქვს წყალს ვერ იყიდი და ვერ დალევ. ვანდალიზმი კერა ეს არის თავრობის უყურადღებობა ხალხის მიმართ. ერთი წელიწადია მასე. ერთი წელიწადია არ მუშაობს. ხალხი მოდის, არ წყალი არ დალევა უნდა, რა თქმა უნდა, არ შეძლიან. რაკნას ხალხმა. ხოდა ამ ფერს დღეში არიან. არავის ყურადღებას არ აქცევს. რა უფლება აქვს რა მეზობლებს კითხეს, რატო კრანს კეტავთ, ან კრანი არ ვარგა. მე ვიდან გააკეთო. რამდენი ონკანია დაზიანებული ქალაქის მასშტაბით, ამის შესახებ ინფორმაციას ბათუმის მერიაში არ ფლობენ. ამბობენ, რომ ონკანებს მოქალაქეები აზიანებენ. ვანდალიზმის ფაქტები კი უწყების კონტროლს მიღმართება. თითოეული ონკანის მონტაჟზე თვითმართველობამ 800 ლარი დახარჯა. არ აღიქვამს ჩვენი მოსახლეობა ამას სამწუხაროდ საკუთრებად, ანუ მოვლა პატრონობისთვის, ესე ვთქვათ, არანაირი თავის შეწუხება მათი მხრიდან არ იყო. ონკანები დაზიანება მოხდა, გატეხვა მოხდა, სხვადასხვა ადგილებზე გადატანა თვითნებურად, ანუ დაზიანება მექანიკური ყოველ შემთხვევაში. არაერთ გზის შეიძლება ითქვას მრავალ გზის ადგილობრივმა თვითმმართველობამ შეაკეთა, შეცვალა ონკანები, ახლები დავაღენეთ, მაგრამ არანაირი ეფექტი, ანუ ეს დაზიანებები იყო სისტემატიური. შესაბამისად ისინი მათზე დაყენებული იყო ესევე მერიის მიერ წყლის ზომები. თვითონ კორპუზე ინდივიდუალურად ის მდგომარეობით ვითარებაა, რომ სამწუხაროდ უმრავლესობაში დაზიანებულია ქალაქის მასშტაბით. ეხლა დღევანდელი ბიუჯეტი და ანალოგიური კომისიება განახლება, ანუ ახლების ახალი სასმელი შადრევნების განთავსება არ არის დაგეგმილი. თანამედროვე დიზაინის სასმელი წყლის ონკანების მონტაჟი 2015 წელს დაიწყო. მერიის ინფორმაციით, ბათუმის სხვადასხვა უბანში 200-მდე ონკანია განთავსებული.